ლექტორებს, პროფესორ მასწავლებლებს, მივესალმები დიპლომატიურ კორპუსს, ბოლოს მივესალმები სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის წევრებს და მადლობას გადაუხდი მათ მრავალთვიანი მუშაობისთვის, რომლის შედეგადაც მომზადდა საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქცია. როგორც მოგეხსენება, დღეს აღინიშნება საქართველოს კონსტიტუციის მიღების დღე. ამ დღეს ჩვენ სიმბოლურად დავამთხვიეთ კონსტიტუციის ახალი რედაქციის პირველი გამოცემის პრეზენტაცია. კონსტიტუცია არის სახელმწიფოს ფაგოთხედი. კონსტიტუცია განსაზღვრავს სახელმწიფოს განვითარების შინაარსს. სისტემური უსამართლობა, როგორც წესი, სათავეს იღებს უსამართლო კონსტიტუციაში, ხოლო სადაც კონსტიტუცია სამართლიანია, სისტემური უსამართლობის მიერ სახელმწიფოში ფეხის მოგიდება არის თითქმის შეუძლებელი. დღეს შესულდა 11 წელი ქალბატონი ირინა ენოქიძის გარდაცვალებიდან. ირინა ენოქიძე იყო სამართლიანობისთვის თავგანწირული ადამიანი, რომელიც სწორედ იმ უსამართლობას შეეწირა, რომელმაც 2004 წელს თავი უსამართლო კონსტიტუციის წყალობით დაიმკვიდრა სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი ვალი იყო თუნდაც ირინა ენოქიძის ხსოვნის წინაშე. ჩვენი ვალი იყო ჩვენი ქვეყნის წინაშე შეგვებუშავებინა ისეთი კონსტიტუცია, რომელიც თავიდან აგვარიდებდა ყოველგვარ სისტემურ უსამართლობას საამავლო ჩვენს ქვეყანაში. ეს იყო ჩვენი ვალი, ჩვენი ქვეყნის წინაშე და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს მისია საქართველოს პარლამენტმა პინათრად შეასრულა. კონსტიტუციის ახალი რედაქცია ეფუძნება ადამიანის ღირსების, როგორც უზენაესი ღირებულების იდეას. კონსტიტუციის ახალი რედაქცია აღალიბებს დახვეწილ ევროპული ტიპის საპარლამენტო მართლობის სისტემას, ძლიერი პარლამენტით, მედითი მთავრობით, დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლებით და ზეპარტიული პრეზიდენტით. ეს არის ახალი კონსტიტუციის ძირითადი ნიშანთვისებები. დიდი საქმე დიდი წინააღმდეგობის გარეშე არ კეთდება. კონსტიტუციის ახალი რედაქციის შემუშავების პროცესსაც, როგორც მოგეხსენებათ, თან ახლდა მნიშვნელოვანი წინააღმდეგობები, თუმცა შრომის შედეგი არის ნამდვილად თვალნათელი. ამერიდან საქართველოს აქვს სრულყოფილი, ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე დახვეწილი კონსტიტუცია, რომელიც არის უმთავრესი გარანტია იმისა, რომ საქართველოს დემოკრატიული განვითარების პროცესი შეუქცევადი გახდება. კონსტიტუციის ახალი რედაქციის მიღებით ამაც შეიძლება ითქვას, რომ მეცხრე მოწვევის პარლამენტმა ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების პროცესში უმნიშვნელოვანესი და ფასდაუდებელი წვლილი შეიტანა. ჩვენი დღევანდელი ღონისძიების მიზანი გახლავთ კონსტიტუციის ახალი რედაქციის პირველი გამოცემის წარდგენა. დღევანდელი დღისათვის დაიბეჭდა კონსტიტუციის ახალი რედაქციის გამოცემის პირველი გამოცემის რამდენიმე ვერსია ქართულ და ინგლისურ ენებზე. ასევე ყურადღებას გავამახვილებ იმაზე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის მომზადდა კონსტიტუციის ახალი რედაქციის პირველი გამოცემის სპეციალური ვერსიები, რომლებიც არის წარმოდგენილი თქვენს წინაშე. მე მინდა მადლობა გადაუხადო გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებას თანადგომისთვის, ხარდაჭერისთვის. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი გერმანელი კოლეგების, მეგობრების წვლილი კონსტიტუციის ახალი მოდელის და ახალი რედაქციის შემუშავების პროცესში იყო ფასდაუდებელი. და სიმბოლურია, რომ დღეს ჩვენი დღევანდელი ღონისძიება ემთხვევა ასევე გერმანიის ფედერალური კანცლერის ქალბატონი ანგელა მერკელის ვიზიტს ჩვენ ქვეყანაში, რომელიც არის საქართველოს მიმართ გერმანიის ურყევი მხარდაჭერის ძალიან მკაფიო გამოხატულება. კონსტიტუციის ახალი რედაქცია, რომელიც პრეზიდენტის მიერ ფიცის დადებისთანავე ამოქმედება, უნდა გახდეს და გახდება სამაგიდო წიგნი ხელისუფლების და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებისთვის, იურისტებისთვის, ჟურნალისტებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც საქართველოში დემოკრატიის განმტკიცების საქმით არის დაკავებული. ბოლოს მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო, განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის წევრებს, საქართველოს პარლამენტის წევრებს, ვენეციის კომისიას და პროცესში ჩართულ ყველა პირს კონსტიტუციის ახალი რედაქციის შემუშავების პროცესში შეტანილი წვლილისათვის. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისათვის. სიტყვას გადავცემ საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ მამუკა ბახტაძეს. თქვენო უწმინდესობავ, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე,
ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო მეგობრებო, დღეს აღვნიშნავთ თანამედროვე ქართული სახელმწიფოს ისტორიაში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს თარიღს, კონსტიტუციის მიღების დღეს. ჩვენს ყველა მოქალაქეს და საქართველოს ყველა მეგობარს ვუწავ ამ დღეს. საქართველოს ჯერ კიდევ 1921 წელს ჰქონდა მიღებული უმაღლესი დემოკრატიული სტანდარტის მქონე კონსტიტუცია და გადაუჭარბებად შეიძლება ითქვას, რომ იმდროინდელ ევროპაში სწორედ საქართველოს კონსტიტუციას თვლიდნენ ერთ-ერთ ყველაზე უფრო პროგრესულს. სწორედ იმ კონსტიტუციის საფუძველზე 1995 წლის 24 აგვისტოს იქნა მიღებული ახალი კონსტიტუცია და ამ მთავარი დოკუმენტით ძირითადი კანონით განისაზღვრა საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხები: თუ როგორ ქვეყანას ვაშენებთ და როგორი უნდა იყოს მისი მომავალი. დღეს ქართული სახელმწიფოს განვითარება თვისობრივად ახალ ეტაპზეა, რომლის მოთხოვნებსაც სრულად პასუხობს კონსტიტუციის ახალი რედაქცია, რომელიც საქართველოს სტაბილური დემოკრატიული განვითარების ფუნდამენტად უნდა იქცეს. კონსტიტუციამ სათანადო ადგილი უნდა დაემკვიდროს და შეიძინოს ის მნიშვნელობა, რომელიც უნდა ქონდეს ერის გამაერთიანებელ ქვეყნის ძირითად დოკუმენტს. საკონსტიტუციო პროცესში ნათლად გამოჩნდა, რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნის ძირითადი კანონი, როგორ არის საზოგადოება მასში ჩართული და რამხელა ინტერესი გამოიწვია კონსტიტუციის თითოეულმა დებულებამ ჩვენს მოქალაქეებში. კონსტიტუციის ახალი რედაქციის მიღებამდე საჯარო განხილვებისას ხშირად რადიკალურად განსხვავებული პოზიციები ფიქსირდებოდა, რაც ნიშნავს იმას, რომ საზოგადოება უფრო მეტი პასუხისგებლობით ეკიდება სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან საკითხებს. მისასალმებელია, რომ ასთა სხვადასხვაობის მიუხედავად გამოინახა კომპრომისის გზები და მივაღწიეთ შეთანხმებას მთავარ პრინციპებზე, რადგან ყველას გვაერთიანებს ერთი მიზანი. ეს არის ერთიანი, დემოკრატიული და ძლიერი ქართული სახელმწიფოს მშენებლობა. დღეს ჩვენ ქვეყანას აქვს კონსტიტუცია, რომელიც ერთი მხრივ მაღალი დემოკრატიის პირობებში სტაბილურობასა და პურალის უზრუნველყოფს, ხოლო მეორეს მხრივ გამორიცხავს ჭარბი ძალაუფლების კონცენტრაციას და ავტოკრატიის რისკს. სწორედ ჩვენმა გუნდმა გადადგან აბიჯები პარლამენტის როლის გაძლიერებისკენ, რითაც საქართველო საბოლოოდ შედგა როგორც ევროპული ტიპის საპარლამენტო რესპუბლიკა. მისასალმებელია, რომ ვენეციის კომისიამ დადებითად შეაფასა კონსტიტუციის საბოლოო რედაქცია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენაერმა ახალგაზრდა დემოკრატიამ წარმატებულად გაიარა საკონსტიტუციო პროცესი და მე მსურსვის აღებლო შემთხვევით და ყველას, ვინ ჩართული იყო ამ პროცესში, გადაუხადებული თადი მადლობა. ამავე დროს ნუ დაგვავიწყდება, რომ საქართველოს კონსტიტუცია დღეს სამწუხაროდ ვერ მოქმედებს ჩვენი სამშობლოს მთელ ტერიტორიაზე და სწორედ ეს არის ჩვენი მთავარი საზრუნავი და გამაერთიანებელი. მე მწამს, რომ შორს არ არის ის დრო, როდესაც ჩვენი კონსტიტუცია გავრცელდება ერთიანი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე და გახდება დემოკრატიული ღირებულებებისა და თითოეული მოქალაქის დაცვის გარანტი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ბატონო მამუკა. ნამდვილად ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარება არის აუცილებელი პირობა იმისა, რომ მიღწეული იქნას ჩვენი უმთავრესი ეროვნული მიზნები. სიტყვას გადავცემ გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების რეგიონული ბიუროს ხელმძღვანელს ბატონ როლანდ შტოირერს. ხო, ბატონ როლანდ. Mr. Chairman of the Parliament, Mr. Prime Minister, Your Holiness Ilya II, distinguished members of the Parliament and the Government, Excellencies and representatives of the diplomatic missions, ladies and gentlemen, Gamar Chobat, good afternoon to all of you. But first of all, I would like to congratulate the country for the Constitution Day. It's a very special day. Congratulations. It is my extraordinary honor in my function as representing the German Development Corporation to be part of this presentation of the new edition of the Constitution of Georgia.
Georgian-German cooperation in the field of legal reforms has a long and successful history. Last year, we celebrated 25 years of German-Georgian development cooperation, which began in 1992 with the support to the development of the Civil Code of Georgia. Scientists and legal advisors from Germany have been cooperating with Georgia on all fundamental legal reforms in the last 25 years in various joint development cooperation projects supported by GIZ on behalf of the German Federal Ministry for Economic Cooperation and Development, BMZ. This includes also the Georgian Constitution. The German Development Cooperation is pleased having been able to support the Parliament of Georgia during the last constitutional reform right from the beginning, both in terms of content and organization, as well as in the printing process of these beautiful books. Once succeeded in this process in winning the most renowned German constitutional lawyers, such as Professor Christoph Degenhardt and Professor Martin Morlock, for advising on constitutional reform, as well as organizing the Berlin Conference of May 2017, involving key Georgian political and civil society actors and international experts. You can be very pleased that the result of the constitutional reform has received high praise from many experts internationally. Thus, especially the Venice Commission has assessed them as follows. I'm citing the Venice Commission evaluation. The constitutional reform process completes the evolution of Georgia's political system towards a parliamentary system and constitutes a positive step towards the consolidation and improvement of the country's constitutional order based on principle of democracy, rule of law, and the protection of fundamental rights. The current visit of the German Federal Chancellor, Mrs. Merkel, as well as today's presentation of the In the Day of Constitution, are significant demonstrations of the importance in German political and development cooperation for the economic development, rule of law, and democracy here in Georgia. Access to law with access to legal acts. Therefore, it is important that the citizens, through publications as today's, get insight into the constitutional order of Georgia being summarized in its 78 articles, so that the new edition of this constitution not only remains as a legally successful document, but a basic law that is internal to all citizens. In addition to the textual access to the constitution, it is highly recommended that the state also provides access to the content by communicating the fundamental values of the Constitution, such as human rights, democracy, rule of law, in the schools and universities, in political and public discussions. All of you coming together today in this significant event can be very, very proud having reached this step on the further path of socioeconomic and political development of Georgia. Congratulations to those who have worked hard to develop it, and congratulations to those who will apply this new edition of the Constitution of Georgia and implement the follow-up steps in the forthcoming years. The German Development Cooperation is prepared to continue this excellent cooperation. Thank you very much. Მასიმალობა ბატონო როლანდ მე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ჩვენი გერმანელი მეგობრების განსაკუთრებული როლი და წვლილი ჩვენი ქართული სამართლის სისტემის განვითარებაში და კონკრეტულად ქართული კონსტიტუციონალიზმის განვითარებაში. მე მინდა ვთხოვო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდეს და უნეტარეს მიმართოს შეკრებილ საზოგადოებას და დაავადსოს სტუმრები. თქვენ
ენო აღმატებულებო ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენო აღმატებულებო ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ქალბატონებო და ბატონებო, გულითადად მოგესალმებით საქართველოს ეკლესიის სახელით, პირადად ჩემი სახელით. დღეს არის კონსტიტუციის დღე. ძველი რომაელები ამბობდნენ, კაცრია კანონი, მაგრამ კანონია. და ჩვენ უნდა ვისწავლოთ კონსტიტუციის სივრცეში ცხოვრება. კონსტიტუცია უნდა ემსახურებოდეს ხალხს და არა პარტიებს ან გარკვეულ წრეებს. მე ვფიქრობ, რომ თანდათან სრულყოფილი გახდება ჩვენი კონსტიტუცია და ხალხი ისწავლის კონსტიტუციის სივრცეში ცხოვრებას. ღმერთმა დალოცო საქართველო და ჩვენი კონსტიტუცია. ამინ. მისი მადლობა, განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადო დღეს საქართველოს პარლამენტში მომგზავრებისთვის. მისი მადლობა. ქალბატონებო და ბატონებო, ამით დასრულებულია ჩვენი ღონისძიების ოფიციალური ნაწილი. თო ჩვენგან საჩუქრად მიიღოთ დღეს კონსტიტუციის ახალი რედაქციის პირველი გამოცემა და ვთქვათ ისიამოვნოთ დღევანდელი საღამოთი. მისი მადლობა. Got it, got it.